ახალი კონკურსი არის. ახალი კონკურსი დაიწერეთ უფრო გამოსინებას და სიმწვით მაგრამ ხალხმა გადავერეთ. მაურდა დაპირისპირება აჭარის უმაღლეს საბჭოში უმაღლესი საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის დაიშნის საკითხს მოხვა. მიზეზი საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის პოსტზე დავით ქარცივაძის კანდიდატურის კენჭისყრის დაგვიანება გახდა. ამის გამო მართველი გუნდი და ოპოზიცია კვლავ ურთიერთბრალდებების რეჟიმშია. ავთან დილბერიძე დღის წესრიგის ჩავარნას იურდიულ კომიტეტს აბრალებს. იურდიული კომიტეტის თავმჯდომარე მედია ვასაძე კი ავთან დილბერიძის ბრალეულობაზე საუბრობს. გადაეთვალა თავმჯდომარემ უნდა გადაეთვალა სწორად გარდა 6-ში, მაგრამ მოგეხსენებათ რომ წასული იყვნენ მივლინებაში დღეს გერმანია ში მივლინება გაცილებით მნიშვნელოვანია ასე გამოდის უმაღლეს საბჭოს ეგრეთ წოდებული კოალიციისთვის ვინემ უსკოს დაკომპლექტება უნდა ემჟელა ამის შესახებ იურიდიულ კომისიას სადაც არის კვალიფიციური იურისტები რომლებმაც უნდა დათვალონ და რომლებმაც უნდა მომაწოდონ აზრი რომ აი ამ რიცხვში უნდა დაინიშნოს მიუხედავად იმისა რომ რამდენჯერმე მქონდა მცდელობა ხომ არ არის რაიმე დასანიშნი იმიტომ რომ მიდიოდით მივლინ ნებაში და მივლინების შესახებ ბრძანება დაიწერა 23 მაისს. ნაციონალური მოძრაობა ავთან დილბერიძის თავმჯდომარეობიდან გადაყენების საკითხზე მსჯელობას აპირებს. პეტრე ზამბახიძის თქმით თავმჯდომარე პროცესებს ვერ მართავს. ეს არის პირდაპირი პასუხისგებლობა უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარის, რომელმაც მივლინების გამო უცხოეთში ყოფნის გამო არ დაანიშნა სხდომა, არ ჩაატარა სხდომა ვადებში. უსკოს თავმჯდომარეობის კანდიდატურაზე კონკურსის გამოცხადება აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს არჩილ ხაბაძეს უკვე მესამედ მოუწევს. არადა დეპუტატებს საკითხისათვის კენჭი 14 დღის ვადაში უნდა ეყარათ, თუმცა ვადა 4 დღის წინ ამოიწურა.